ვიზე ვისაუბრებთ დღესაც? კი, დღეს არქივში მოგზაურობის დღე არის და მინდა გესაუბროთ ადამიანზე, რომელმაც მე-19 საუკუნის საქართველოში მომავლიდან შემოიხედა. ადამიანზე, რომლისთვისაც ფრაზა ეს შეუძლებელია უბრალოდ არ არსებობდა. როდესაც ჩვენს ქვეყანაში პროგრესზე, ევროპულ ღირებულებებზე, მოდერნიზაციასა და დიდ რეფორმებზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია პირველივე წამს გონებაში ერთი სახელი და გვარი არ ამოგვიტივტივდეს, ეს არის ნიკო ნიკოლაძე. რა მაგარია. კი, ის არ ყოფილა უბრალოდ პუბლიცისტი, კრიტიკოსი ან პოლიტიკოსი, ნიკო ნიკოლაძე იყო თავისი დროის უდიდესი მენეჯერი, თუ შეიძლება ასე უწოდოთ თანამედროვე ენით, კაცი, რომელმაც ჭაობიანი ფოთი ევროპული ტიპის საპორტო ქალაქად აქცია, კაცი, რომელმაც დაარსა გაზეთები, ააშენა რკინიგზა, შემოიტანა პირველი წყალსადენი და ქართველებს დაანახა, რომ რეალური დამოუკიდებლობა ძლიერ ეკონომიკასა და განათლებაზე გადის. მე მინდა რომ რამდენიმე ფოტო გავჩვენოთ ეროვნული არქივიდან. მაყურებელთან ერთად პირველი უნდა ვნახოთ, ეს არის ქუთაისის მთავარანგელოზის ეკლესიის მეტრიკული წიგნი. აი ნახეთ, ესეც ეროვნულ არქივში ინახება. ზუსტად აქ არის ჩანაწერი, რომ 1953 წლის 14 სექტემბერს დაიბადა ნიკოლოზ ნიკოლაძე, მამამისი იაკობი, ცნობილი მეწარმე დავაჭარი იყო სხვათა შორის. ბაბუამისი იყო ყოფილი ხმა, რომელმაც პირველმა გაბედა და იმერეთში ვაჭრობა დაიწყო. ეს ძალიან უცნაური ამბავი იყო იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, წარმოგიდგენიათ ალბათ როგორ იყო ეს ყველაფერი და იმ დროს ქართველები ვაჭრობას თაკილობდნენ საერთოდ. ნიკოლაძეებმა კი ამით ახალი ეკონომიკური აზროვნების საძირკველი ჩაყარეს საერთოდ. შეხედეთ შემდეგ ფოტოს, აქ ნიკო არის სულ რაღაც 17 წლის. რა საინტერესო ფოტოა. მე ახალგაზრდა ნიკო ნიკოლაძის ფოტო არ მქონია, არ მქონდა ნანახი ამ დრომდე. ეს ფოტო შენ მქონდა? ეს ფოტო ნანახი მაგდა ვიღაცას მაგონებს და ვერაფერ ვერ ხვდები. თანამედროვე ვიღაცას მაგონებს. შეიძლება გავდეს კი ბატონო, 17 წლის არის აქ ნიკო, როგორც აღნიშნეთ, ძალიან პატარა ასაკში მიაბარეს ის გიმნაზიაში, იმდენად პატარა, რომ ოჯახის მსახურს მხარზე შემოსმული დაჰყავდა თურმე სკოლაში. დედამისი ელისაბედი საოცარი ქალი ყოფილა, მთელი ვეფხისტყაოსანი იცოდა ზეპირად, სრულად ყველა აბზაცი და სტრიქონი იცოდა და ბავშვებს სხვათა შორის ლიტერატურის სიყვარულს ასწავლიდა ადრეული ასაკიდან და ეს ნიკოს შემოქმედებასაც რა თქმა უნდა დაეთყო. გიმნაზიაში ნიკო სტიქაროსნადაც კი მსახურობდა სხვათა შორის, თუმცა მისი ეს მეამბოხე ხასიათი მალევე გამოჩნდა აი ამ ფოტოს გადაღების წელს, მან ფსევდონიმით ქუთაისის მეჭორე თავისი პირველი სტატია გამოაქვეყნა სხვათა შორის. ინიციალებით ხო? კი, ნამდვილად. შემდეგი ფოტო კი განსაკუთრებული ისტორიის მატარებელია. გიმნაზიის დასრულებისთანავე ნიკო პეტერბურგის უნივერსიტეტში აგრძელებს სწავლას, თუმცა სულ რამდენიმე თვეში სტუდენტურ დემონსტრაციებში მონაწილეობს და აი ამის გამო მას აპატიმრებენ და 2 თვეს კონტრშტაიდის საპატიმროში ატარებს. სწორედ აი ამ პერიოდში არის გადაღებული ეს საარქივო კადრიც. აი ამას მოჰყვა ევროპა, სორბონისა და ციურიხის უნივერსიტეტები. კი, და არის საუკუნეზე მეტი ხნის წინადელი ფოტო. საუბრობდით უნივერსიტეტებზე, ამის შემდეგ რაც იყო და პროგრესი, სადოქტორო ხარისხი, დისერტაციისთვის განიარაღება და მისი სოციალური შედეგები, აი ესე ერქვა მას და წარმოიდგინეთ ის ლონდონში თავად კარლ მარქსსაც კი შეხვდა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საეტაპო ნაწილი მისი ცხოვრების ისტორიიდან. ისე იყო, როგორც მახსოვს, კარლ მარქსი აღფრთოვანებული ამ ახალგაზრდა ქართველით, რომ მას შესთავაზდა თანამშრომლობაც კი, მაგრამ ასე წერდა თვითონ CV უარით გავისტუმრეო, ეს არაჩვეულებრივი ადამიანიო. მას ეროვნულობა იყო მისთვის ყველაზე მთავარი და დაბრუნდა საქართველოსთვის და კიდევ კარგი დაბრუნდა. კი, რა თქმა უნდა. ილიამ ძალიან ბევრი რამე გააკეთა ამისთვის, სხვათა შორის რო არ წასულიყო ნიკო. ჭავჭავაძე. კი, ზუსტად ასე არის და სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი არის ვინ დგას ასეთი დიდი ადამიანის გვერდით და ალბათ დამეთანხმებით ამაში სამშობლოში დაბრუნებულ ნიკოს გვერდით უდგება საოცარი თანამებრძოლი, მისი მეუღლე ოლღა გურამიშვილი, აი ისინი ერთად აი ამ ფოტოზე. ოლღაც ციურიხის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული იყო, ბიოლოგი, მათ დიდ ჯიხაიში დასახლება აირჩიეს სხვათა შორის, სადაც სანიმუშო მეურნეობა მოაწყვეს ოლღა ადგილობრივი გოგონებისთვის ქალთა გიმნაზიაც კი გახსნა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ადგილობრივი ახალგაზრდების განვითარებისთვისაც კი ეს ყველაფერი.
შემდეგი ფოტო კი არის ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი ფოტო. დიჯი ხაიში ნიკოლაძეების ოჯახს ძალიან ხშირად სტუმრობდნენ იმდროინდელი ინტელექტუალები, მათ შორის აკაკი წერეთელის და სწორედ აკაკის თურმე საოცრად ართობდა ნიკოს მიერ საზღვარგარეთიდან ჩამოყვანილი და გაწვრთნილი უცხო ცხოველები და აი ამ კადრში ახლა რომელსაც ხედავთ, ეს არის ესპანური თეთრი ვირი, რომელსაც წყალს ასმევენ, საოცარი ემოცია და სიცოცხლე არის აი ამ ძველ ფოტოში, როდესაც ორ დიდებულ ადამიანს ვუყურებთ. მეგობრებო, ნიკო ნიკოლაძის მთავარი მასშტაბი მაინც მის საქმეებში ჩანს და ალბათ ამაზე კამათი არც ღირს. მან საფუძველი ჩაუყარა ტყიბულის ქვანახშირის მოპოვებასაც, ჭიათურის რკინიგზის მშენებლობას და რაც მთავარია ფოთს, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. როგორც ფოთის ქალაქის თავმა მან ჭაობიანი ადგილი ევროპულ ნავსადგურად წყალსადენებით, ტელეფონით, პირველი კინოთეატრითა და ელექტროენერგიით აღჭურვილ ქალაქად აქცია და დღემდე აი ეს არქიტექტურა იმ დროს დაგეგმარება, დღემდე მოყვება აი ამ ქალაქს და მართლაც გამორჩეული და ღირსშესანიშნავი არის. ერთხელ მაინც თუ ხართ ფოთში ნამყოფი, ამას აუცილებლად შეამჩნევდით და თუ ზეთხეთ დავხედავთ ფოთის, ნახავთ თუ როგორი ფორმა აქვს აი ამ ქალაქს. პატარა პარიზიო ასე ამბობენ, იმიტომ რომ იქიდან არის აღებული ფოთის გეგმარება ნიკო ნიკოლაძის მიერ. ფოთის გეგმარებაზე ცალკე გადაცემა შეგვიძლია გავაკეთოთ, თუმცა ეკონომიკური მიმართულება იყო აქ ძალიან მნიშვნელოვანი. ფოთის სპორტის განვითარება, რამხელა როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, ეს უკვე ჩვენმა საზოგადოებამ და ცივილიზაციამ კარგახანია იცის, მოკლედ ნიკო ნიკოლაძე საქმე, სწორედ რაც შენ ახსენე, უდიდესი საქმე აქვს გაკეთებული, რკინიგზის განვითარებაც ახსენე ავთო და ესეც ჩვენი ქვეყნის განვითარებაში შეტანილი უდიდესი დღემდე გრძელდება. სიტყვა ლიანდაგი ვისი მოგონილია, იცი? ნიკო ნიკოლაძის. თვითონ ხო და როგორ მოგონია? კარგავდა რა, არ თავისი დედა თუ ბებია თუ რაღაცას დედა მე მგონი ხო კარგავდა და აი ეს ამოქარგული იყო ესე რა შვებიო კითხა და ვალიანდაგებო ხდები ორი ხაზი ესე ხო მიდიოდა რა და ლიანდაგი წამოვიდა ამზე აქედან მე. და დღემდე აქტიურად ვიყენებთ და სხვათა შორის ის გზა რაც მაშინ დაიწყო თუნდაც რკინიგზასთან დაკავშირებით დღემდე გრძელდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ასევე მნიშვნელოვანია გავიხსენოთ მისი პოლიტიკური მოღვაწეობა და მის პოლიტიკურ მემკვიდრეობაზე ვისაუბროთ. 1918 წლის 26 მაისს ნიკო ნიკოლაძე ხელს აწერს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. აი ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ საქართველოს დიპლომატიურ დელეგაციას ბერლინში, სადაც ნიკო ნიკოლაძე სხვა პოლიტიკოსებთან ერთად გერმანიასთან უმნიშვნელოვანეს მოლაპარაკებებს აწარმოებდა. საოცარი დიპლომატი იყო. აი ისეთი გონებამახვილი, როგორც მას ახასიათებენ შემდეგ, მას შეეძლო რომ ისეთი რთული საკითხები მოეგვარებინა ერთი ერთზე შეხვედრით, რომ ვიღაცისთვის შეუძლებლად ჩანდა. და სამწუხაროდ სულ მალე ქვეყნის საბჭოთა ოკუპაცია მოხდა აი ამ ფოტოს გადაღებიდან. ნიკომ ეს ამბავი ევროპაში შეიტყო, სადაც ეკონომიკური მისიით იმყოფებოდა, თუმცა ბრძოლა არ შეუწყვეტავს მას. 1920 წელს ის მაინც დაბრუნდა ოკუპირებულ საქართველოში და 1928 წელს აი აქ დაასრულა მან სიცოცხლე. დღეს ის თაწმინდის პანთეონში განისვენებს და მოკლედ აი ეს მეგობრებო, ნიკო ნიკოლაძე არის მაგალითი იმისა, რომ როცა ქვეყანა გიყვარს შენი საქმით და პროგრესული აზროვნებით, შეუძლებელსაც კი შეძლებ. ეროვნულ არქივში დაცული ეს ფოტოები კი კიდევ ერთხელ გვახსენებს თუ რა დიდი ადამიანების სულზე დგას ჩვენი დღევანდელი სახელმწიფოებრიობა. ძალიან დიდი მადლობა.